გავაქტიონც, ნუ მიკითხავ, დამღალა, გაიტანეთ ოთახიდან წიგნები. Zamtris konesa mitzas khiuma akhara shenam dghidan gazapkhuli iknebi minda sheni feriebis simghera rom tvareuls bolom tvares kparavde da masis brem zis fiala skhiveba mimiqvane shori tadzris karamde davasule puchi khamis trauri alionis diatsi utses meghirse gamoaget karipcheni tauris vagvianeb angelosta mejlize game fikrma tiripeba dakhara otakhidan gatanili samqaro სახარებას ნუ მიკითხავ, დამღალამ ზეზე მინდა გესაუბრო მაღალო, მინდა ღამე, ოღონდ ღამე უძილო, მინდა თვარიცას დასმული წერტილი, მინდა ფიქრი, ტბაზე ჩუმი, უძირო, ზეცა, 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 ფეხქვეშ თელილი, მიწის გუნდას, მზითამოთხილ სიღმიდან, გუმბათებზე სხივთა ცეკვა უგალობს, იუდას რომ სული ვერცხლად უღირდა, თავდაბლობა ნახე მისი უფალო, დარჩა ქუჩა, გიჟი მარტის ამარა, დაჩნენ ქარში გაცვეთილი წიგნები, ზამთრის კუნესა მიწას სხივმა ახარა, შენამ დღიდან გაზაფხული იქნები.